დაჭრობილია გენერალ რომან დუმბაძის მკვლელობაში ეჭვმიტანილი სამი პირი. რამოძიების ინფორმაციით, დაჭრობილი პირები მკვლელობის უშუალო შემსრულებლები არიან. ეჭვმიტანილებს შორისაა 26 წლის მიხელ ტონია, დაჭრობილის ნაქესაობის თქმით ამ საქმეში ის შემთხვევით გაერია. ტონია სახლში დროებით ცხოვრობდა და ნივთებს ინახავდა მისი მეგობარი თორნიკე კვირიკაშვილი, რომელიც ამჟამად ზებნაში იმყოფება. მიხელ ტონიას დედის ელენას თქმით, მისმა შვილმა კვირიკაშვილი ერთი წლის წინ გაიცნო, ხოლო ივნისის დასაწყისში თორნიკემ მათთან ცხოვრება ითხოვა, რადგან მას წასასვლელი არ სათქონდა. მოგვიანებით მიხელ ტონია გაანთავისუფლეს, ხოლო სხვა ეჭვმიტანილები მილიციამ გაურკვეველი მიმართულებით წაიყვანა.